რამდენიმე ათეული სახეობა ვაზში გაერთიანებული. მათ შორის მხოლოდ ერთი სახეობა არის ვიტის ვინიფერა, ქვია, ევროპულ ვაზს უწოდებენ ხოლმე, რომელიცგანაც ამზადებენ ღვინოს. ამ ევროპულ ვაზში შედის ქართული ჯიშებიც თავისთავად ცხადია. კულტურული ვაზის წიფწები აღმოჩენილია საქართველოს ტერიტორიაზე, შულავერის მიდამოებში და ეს წიფწები დაახლოებით 7-8000 წლით თარიღდება. ანუ ყველაზე ძველი არის დღეს აღმოჩენილი კულტურული ვაზის წიფწებში. ანუ ეს იმის დამადასტურებელია, რომ საქართველო არის ერთ-ერთი უძველესი ტერიტორია, სადაც ვაზის მოშენება მოხდა. დღეს ცნობილია 500-ზე მეტი დასახელება ქართული ჯიშების და მათი ძალიან დიდი უმრავლესობა საკოლექციო ნაკვეთებშიც არის დაცული. ვაზი თვითონ ეს არის მრავალწლიანი მცენარე, მოგეხსენებათ, აქვს ფესვი, რომელიც ძალიან ღრმად ჩადის, შეუძლია 10 მეტრამდეც კი ჩავიდეს თუ წყალს ეძებს. ლიანასავით მცენარეა, ანუ ჭირდება საყრდენი, რომ რაღაც ავიდეს და თქვათ მზეს უკეთ დაინახოს. ვაზს ძალიან უყვარს მზე და ძალიან ენერგიულად აგროვებს ზის ენერგიას, რომელსაც შემდეგ ყუთზეში იგროვებს. შენებიდან დაახლოებით 3-5 წლის შემდეგ თქვათ იძლევა იმ მოსავალს და იმ შედეგებს, რასაც ელოდებიან, თუმცა რაც უფრო ძველია ვაზი, უფრო სტაბილური ხარისხი აქვს და ძველი ვაზისგან დამზადებული ღვინო უკაცლებით უფრო კომპლექსურია ვიდრე ახალგაზრდა ვაზისგან. 30-50 წლის შემდეგ, ნუ 70 წლის შემდეგ დაბერებას იწყებს, ანუ მოსავალი იკლებს და ნუ ნელა უკვე უკან და უკან მიდის. როგორც ერთ-ერთი უძველესი მეღვინეობის ქვეყანა, გვაქვს იმის პრივილეგია და იმის უფუნება, რომ გქონდეს რამდენიმე ასეული ჩვენი ადგილობრივი ჯიში, ის რომელიც საქართველოში წარმოიქმნა, რაღაც შეეგუა ჩვენს პირობებს და რაღაც საუკეთესო შედეგები მოგვცა. და ეს ჯიშები განაწილებულია თითოეული რეგიონის და შეიძლება ითქვას რაიონების მიხედვითაც. ჩრდილოეთ კავკასიონი გვიცავს ნასიცივისგან, თქვათ იგივე ლიხის მთა ხობს დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს კლიმატებს საკმაოდ განსხვავებულს ქმნის. ბოცვიანი და გორაკიანი და მთიანი რელიეფი გვაძლევს იმ მრავალფეროვნებას ამ ადგილების ნიადაგების ექსპოზიციის და ასე შემდეგ. პლუს ამას დამატებული ვაზის ჯიშები შეგვიძლია თქვათ, რომ თითოეულ რეგიონში მიიღება აბსოლუტურად განსხვავებული ღვინოები, თქვათ იგივე ძალიან ახლო რეგიონთან შედარებითაც.